გენდერული ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის 16 დღიანი კამპანია დღეს დასრულდა. ქუთაისში შეხვედრა ძალადობის მსხვერპლთა მომსახურების კრიზისულ ცენტრში გაიმართა, რომელსაც სახელმწიფო ფონდის დირექტორი, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები და ამ თემის ირგვლივ მომუშავე არაერთი სახელმწიფო და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები დაესწრნენ. აქტივობის ფარგლებში სულ 18 შეხვედრა მოეწყო. ფონდი არის ორგანიზაცია, რომელიც ახორციელებს სხვადასხვა სერვისებს ძალადობის მსხვერპლი ადამიანებისთვის, მათ შორის ოჯახში ძალადობის, სექსუალური ძალადობის და ქალის მიმართ გენდერული ნიშნის ძალადობის მსხვერპლთათვის. ჩვენ გვაქვს სერვისები მთელი საქართველოს მასშტაბით. 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში ჩავატარეთ 18-ზე მეტი შეხვედრა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. დღეს 16-იანი კამპანია სრულდება ქუთაისში და ჩვენ სხვა სახელმწიფო უწყებებთან ერთად კიდევ ერთხელ შევასწრებთ, რომ ჩვენი სერვისების შესახებ ინფორმაცია გავაცნოთ საზოგადოებას. შეხვედრა ეწყობა გენდერული ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში ორგანიზებული, ეძღვნებოდა ქალთა ძალადობის თემატიკას და კიდევ ერთხელ მოხდა იმ უწყებებთან შეხვედრა, რომელიც ამ თემის ირგვლივ მუშაობს, იცნობს ამ მიმართულებით არსებულ გამოწვევებს და გადადგმულ ნაბიჯებს და შეჯერდით იმაზე, კიდევ რა არის ამ მიმართულებით გასაკეთებელი, რომ კიდევ დახვეწილი და გაუმჯობესებული იყოს ის სერვისები, რაც სახელმწიფოში არსებობს ძალადობის მსხვერპლი ქალებისთვის.